მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კინდერა და დღეს წარმოგიდგენთ Roblox ისევ და ისევ და ამ თემას ქვია, აი მინდოდა გამოსანილო და არ მახსოვს მართლა გეუბნებით. აი, მაგრამ ძალიან პოპულარული თამაშია მგონი. ასე ვფიქრობ, მე პირადად. და რავი რა, დავიწყოთ, მოდი რა. დავიწყოთ და როგორც ხედავ, აქ უნდა გავაკეთო Noobini Pizzanini. ესენი უნდა ავიყვანო მგონი. რა. მერე? Orangutini tralalelo tralala. აჰა. Tralalelo tralala. Noobini Pizzanini. ანუ ნუბინი პიცა რა დებილობა არის? აბა ამას თუ ავიღებთ არა. ამას ვერა. ამასაც ვერა. No. No. ეს ნუბინი პიცენინი თუ რაღაცა არის. Come on. რეირია ეს. აი ეს ავიღოთ არა ბრატ. უნდა იყიდო ძმა. აჰა, ესეც არ მოგვცა ამან. ამან ეს მოგვცა. Lock base, yeah. არა ბრატ. არა. ამასაც ვერ ვიყიდით. ეს გვინდა. ესენი აიღე. ნე. Noobini Pizzanini. ეს იყიდე. აჰა. ტიკტოკში რა. აუ, ვიღაცამ დამარტყა ძმაო რა. აი მე თრახაობა მიდის ძმაო. ოპა. Noobini Pizzanini. აჰა. მეტი არაფერი არ არის. აი მეტი არაფერი არ არის. კარგი. შევიდეთ ბეისში, ავიღოთ. უკვე ფული, ფული, ფული. ესე იგი 250-იანი ყიდვა უკვე შეგვიძლია. 250-იანი რო გამოივლის ეგრევე. აჰა, არა. აუ ეს ბექ მაგარი. ოპა. Noobini Pizzanini. Noobini Pizzanini. ავიღოთ ეს, აი ეს. Liri li lari la. ლი ლარი რა. კარგი, არ მევასება ესენი, მაგრამ ვითამაშებ. აბა რა მუღამი აქვს, ვნახოთ ამ თამაშს. აბა, აბა 751. Cacto hippopotamo. კაქტო ჰიპოპოტამ. აუ ეს 500-იანი რა მაგარი იქნება. გატით ბიჭო, რას ირტყმევინებით რა. Noobini Pizzanini. Tim Cheese. აუ ამან უკვე Tim Cheese. აჰა. 350. ჩვენ გვინდა ახლა 50-იანი. აა 250-იანი ისევ. მალე ყველაფერი მალე უნდა მიდ. მიდი ბიჭო. არა ბიჭო რა, მიდი რა. მიდი. 250. აუ 250-იანი მოვიდეს. გამოჩნდა 250. Liri li lari la. გავიყვანოთ. ავიღოთ ფული ახლა. Ballerina cappuccina. Alfa di ferro. Bombardiro crocodilo. Borbaloni. ისევ 250-იანს ვეძებ. ეს ბანძობები აღარ ხო, ან 500-იანი ძალიან კარგი იქნება 500-იანს თუ ავიღებთ. 500-იანი. Tim Cheese. ავიღოთ, კაი ფული იქნება აქ მოგროვებული. ისე აუ კაი ფული მოდის ცოტა. всё,. 1000-იანის აღება უკვე შეგვიძლია, 1000-იანი გვინდა. პირდაპირ 1200-იანი. მე. არა ძმა, ვის ვერ ავიყვანეთ, ე. აუ, ეს რა ავიყვანე, ბიჭო. მალე, მალე ფული, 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 ფული. მალე, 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 ფული, ფული, მალე, მოდით. ფული, მოდით. აჰა. მგონი გავიდა? არა, არა. მალე უნდა მივასწრო, მალე უნდა მივასწრო, მალე უნდა მივასწრო. აუ, ბიჭო რა, რანაირ. არ ქნა ძმაო, არა. არ გამიმართლა. აჰა. მგონი ამას ავიღებთ? ვერა. აუ, ემენა რა. ჩვეულებრივებს უნდა მივაწვეთ? აჰა, აიღე. აა, მგონი, აუ, აქ თუ ის არა მაქვს. აუ. ესე ვაფშე არა. გაყიდე. გაყიდე, მალე გაყიდე. აჰა, ვნახოთ აბა რამე კაი. ის არ მქონია წეხან, ეს აიღე. მაგრამ არა. მოდი ეს ავიღოთ. Pipi kiwi. და ესეც ავიღოთ. Pipi kiwi. რომელიღაცა თემა გვპარეს, რაც ძალიან Scimpanzini bananini. მაგრამ ახლა ჩვენ Brr brr pada. გვჭირდება ახალი ფეთები. რადგან უფრო მეტი და მეტი ფული ვიშოვოთ. აუ, რატო შვები მე? Svinina bombardino. ოუ. ო, ეს რეირია, მალე მივიდეთ. აუ, აუ, მალე, მალე. მალე, მალე, მალე. აჰა. მალე, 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 მალე. ვიყიდოთ მალე, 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 მალე. ოპა. Gangster futera. კარგია ძალიან, კარგია. რამდენიმე ფეთრი ვიყიდე. კი არა და გავყიდე კი არა და. ხო რა, ეს ავიღოთ. კი არა და. ფუ, ბლია. კი არაძე რატო გავჭედი არ ვიცი, მაგრამ ოკეი. აჰა. ძალიან კარგი რაღაცები მოდიან. აუ, ეს მინდა ძმაო, ეს ფული უნდა ავიღოთ აქ. ავიღე ფული. მივიდეთ ახლა მივვარდეთ. აჰა, ვიყიდეთ კიდევაც. ძალიან კარგია. მგონი ვითარდებით, თამაშზე კარგად ვითარდებით, ეს უფრო მომწონს ჩემი აზრით. აი ის ლილი ლარი და იმას თუ არ ჩავთვლით. აჰა. ცოტა ოდენი ფული ისევ ავაგროვე. ავაგროვე, ავაგროვე, ავაგროვე და აჰა. ახლა მოდი ეს დავაკეტოთ ჯობს. და ვნახოთ აქ ყველაზე ცუდები რა გვაქვს და გავყიდოთ რა. თორემ ასე ვერ განვითარდებით ჩვენ. რომ გავალთ აქ ახლა. მოეჭერი უნდა გქონდეს ადგილები, რომ ბევრი ავიღოთ. აი ესენი ავიღოთ ახლა ფული. გავიდეთ 18000 მშვენიერი. 18000-ად ახლა რა მოგვივა ეს 20. მოდი არ გვინდა ესენი და ეს რამდენიანია? არ გვინდა. მოდი ვნახოთ ეს 20, ეს 1000, ეს 100 000 რა იყოთ ახლა წამოხვედით თქვენ. ეს 9000-იანი უეჭველი და ავიღოთ კიდევ რომელი? მოდი ეს 4000-იანი ავიღოთ და კიდე ერთ 4000-იანს ავიღებ რა. აჰა, ვსო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მესმის განვითარება რა. მოდი ეს დავკეტოთ, დავლოქოთ ესენი. თორე ტვინს წაგვიღებენ მოთამაშეები, როგორც ჩანს, ეს შეუძლიათ რა ქვია, გატაცება ამ თამაშში ფეთების, რაც არ მომწონს ნამდვილად. ავაგროვე სულ რაღაც 27000. 27,000 ვიმეორებ, ეს ვინ არის? ნეტა მიაკვდეს. 27,000. ეს 27,000 უნდა გამოვიყენოთ ახლა ჭკვიანურად. აჰა, ეპიკი, მშვენიერი 10,000-იანი. 5000-იანი რეირი არ გვინდა. ეს 20,000-იანი ეპიკი 125-იანი შეგვიძლია ვიყიდოთ? მე ეჭვება რაღაც, მაგრამ უნდა ვცადოთ აი აქ მოსვლა. კი, მგონი ვყიდულობთ. ვყიდულობთ? ძალიან წინ იყო. აი ვიყიდეთ 20,000-იანი ეპიკი. ახლა 9000-იანს რამეს ვიყიდი. თუ არ მიყიდია ბიჭო. აჰა, ვიყიდე ბიჭო, სად გამიქცაე? კიდევ კარგი. უკვე აღარ შეგვიძლია მეტი ფეთის ყიდვა. ახლა აუ ნახე ბიჭო, მომპარეს ტო. აუ კიდევ კარგი ეს 9000-იანი არ მომპარეს, თორე რამე ცოტა ყურადღებით უნდა ვიყოთ. ეს F sell. მოდი ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ისევ ავაგროვებთ ძალიან დიდ ფულს, რომ ვიყიდოთ ძალიან კარგი ფეთი. ავაგროვეთ სულ რაღაც 63000. მოდი ამას დავბლოკავ ახლა. და გავედით უკვე, მოდიან ძალიან კარგები. თუ ისერები, ისერები. აჰა, რეირი 150-იანი ძალიან, კი არა და ეპიკი. 200,000-იანი ჩვენ მაგდენი ფული არ გვაქვს და 35000-იანი ეს ფეთი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. უკვე მომწონს განვითარება რა. ეს 35000-იანი სად არის? ის მოვიდა უკვე მეორე? მგონი მოვიდა, ხო? მოიცა? ე. მგონი გზაში ამწაპნის. ე. არ მომწონს ე. ე. მოკლედ მეგობრებო, დაგემშვიდობებით ამით, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, თუ მოგეწონათ ყველაფერი და აბა ჰეთ, აბა ჰოთ, peace.